მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც გაიშლება ოშო ძენ ტარო, თქვენთვის საყვარელი ტარო და ჩემთვისაც საყვარელი ტარო. ასეთ თემაზე, ბედნიერება იგვიანებს, იქნებ რაღაცას არასწორად აკეთებთ. მოდით ნახოთ, შევეკითხოთ ოშო ძენ ტაროს, რას აკეთებთ არასწორად. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენი იყოს ეს გაშლა და შეიძლება თქვენთვის გაჟღერდეს ისეთი ინფორმაცია, რომელიც დაგეხმარებათ, რომ სწორ გზაზე გაგიყვანოთ და გაგიმარტივოთ ბედნიერების მონახვა და ბედნიერების კვალზე გასვლა. ვნახოთ, რა ინფორმაცია ექნება თქვენთვის ოშო ძენ ტაროს. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი, თქვენი ფიქრები, მისწრაფებები, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო. პირველი. მეორე, თქვენი სისუსტეები. მესამე, თქვენი ძლიერი მხარეები. მეოთხე, გზა ბედნიერების მისაღწევად, რომელ გზასაც ადგეხართ. მეხუთე, გზის ბოლო. რა გელოდებათ გზის ბოლოს? და მეექვსე, რჩევა ტაროსგან. პირველი. თქვენი ფიქრები და მისწრაფებები ნახოთ. თქვენი ფიქრები და მისწრაფებები. რა ძალიან მორალური ადამიანი ხართ. რაღაცას დაისახავთ მიზნად და თქვენ თავს ეუნებით: არა, ამას ვერ გავაკეთებ. არა, ეს ჩემი ბედი არ არის, ეს ჩემი საქმე არ არის. მე ამას ვერ გავაკეთებ, მე ამისი ადამიანი არ ვარ. გესმით? ეს არის მორალური ადამიანი, რომელიც ბევრ რაღაცებს, ძალიან ბევრ რაღაც შეზღუდვებს უწესებთ საკუთარ თავს. თითქოს ეს თქვენ არ შეგიძლიათ. თქვენ შეგიძლიათ ყველაფერი. თქვენ ჩვეულებრივი ადამიანი ხართ. შეიძლება მენტალურად უფრო განვითარებული. იცით რა? აი აქ ჩანს თქვენი მორალურობით. საუკეთესო დღეებს უშვებთ ხელიდან, საუკეთესო თვეებს უშვებთ ხელიდან. შეიძლება ისე ჩამობერდეთ, რომ შემდეგ გადაავლებთ თქვენ ცხოვრებას თვალს და არაფერი არ დაგრჩებათ ხელში. აი ეს არის ცხოვრება. საქმე იმაშია, რომ ზომიერების ფარგლებში შეგიძლიათ იმოქმედოთ. ნუ გადააჭარბეთ, სამყაროს უყვარს ზომიერება. ზომიერების ფარგლებში მიიღეთ ბედნიერება, რაც გულით გნებავთ. ნუ წესებთ საკუთარ თავს, ასეთ შეზღუდვებს ცოდოხართ, თორე ჩამონაოჭდებით ისე, როგორც აი აქ არის ჩამონაოჭებული ეს ადამიანი, რომელიც ბევრ რამეზე უარს ამბობს. ბევრ რამეზე. ცოდოხართ უბრალოდ. სამყარომ ადამიანი ტანჯვისთვის კი არ გააჩინა, ბედნიერებისთვის გაგვაჩინა. რომ ვიყოთ ბედნიერად, ვიყოთ ჭკვიანად, ვიყოთ გონივრულად, გონივრული ნაბიჯები გადავდგათ. სამყაროს აი ეს ოქროს შუალედი დავიცვათ, არ გადავაჭარბოთ. გესმით? აი რაღაცა ზედმეტობაში არ გადავიდეთ. ზომიერების ფარგლებში შეგიძლიათ შესვათ ფიალა, ზომიერების ფარგლებში შეგერგებათ და გაიბედნიერეთ თავი. რატომაც არა. მეორე, სისუსტეები, თქვენი სისუსტეები. როგორი ქაოსია თქვენს გონებაში, როგორი ქაოსია თქვენს ტვინში. ფიქრობთ, აი ეს გავაკეთო, ამას ვერ გავაკეთებ, არა ეს ჩემი არ არის. ემოციები, ქაოსი. აზრები, არეულდარეული ტვინში. როგორ მოიქცეთ, რანერად მოიქცეთ, არიცით. და მინდა გითხრათ, რომ თქვენ თვითონვე მიაგენით შესანიშნავ გამოსავალს. მედიტაცია.
თუ არ იცით მედიტაციის ტექნიკა, დაეუფლეთ ამ ტექნიკას, იმიტომ რომ ეს უბრალოდ დაგეხმარებათ თქვენ. მოშვება, რელაქსი დაგეხმარებათ სწორი არჩევანის გაკეთებაში. აი ესე. გაფანტეთ ეს რაღაცა ზედმეტი ცუდი უარყოფითი ფიქრები და თქვენ ნახავთ როგორ მოვა ნამდვილი გამოსავალი. როგორც უნდა მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში. მესამე. თქვენი ძლიერი მხარე. სიმამაცე. ხო, ესე იგი მესამე დამირეკეს მობილურზე და იმიტომ გამიწყდა აზრი. ესე იგი მესამე ეს არის თქვენი ძლიერი მხარე. თქვენი ძლიერი მხარე არის შესანიშნავი. ადამიანი, რომელიც ბლოკავს თავის ძლიერ მხარეს, ხალხო, რა გემართებათ? ადამიანს, რომელსაც უნდა თავისუფლება, რომელსაც უყვარს სიყვარული, რომელსაც უყვარს სამყარო სრულად და რაღაც მორალების და რაღაც ვიღაცების გამო, რომ იმანეს არ თქვას, ამანეს არ თქვას, არ დამინახონ და თუ დამინახავენ, ვაიმე რა გავაკეთო. არ გინდათ შემოკარგო. თქვენ გიყვართ სიცოცხლე და გააკეთეთ ის, რაც გნებავთ. იყავით ბედნიერი, თავს მიეცით საშუალება და უფლება, რომ იყოთ ბედნიერი. გაიხარეთ შემოკარგო, გაიხარეთ. აი როგორც აი ეს ყვავილია აღმოცენებული, რაღაც აი ძალიან ისეთი შეზღუდვებისგან, ხო? ხედავთ, ნახეთ, როგორ შეზღუდვებია ამ ყვავილს, მაგრამ პატარა თესლი იყო აქ და ამოვიდა, იმიტომ რომ იმდენად დიდი სურვილია სიცოცხლის, ბედნიერების, რომ სადღაც კუნჭულიდანაც კი მოახერხა და ამოყვავილდა. იყურება აქეთ იქით და ტკბება სამყაროს მშვენიერებით. და თქვენ რაღა გემართებათ? თქვენ რატომ უწესებთ საკუთარ თავს ასეთ შეზღუდვებს? კიდევ და კიდევ გეუნებით, ისე სწრაფად გადის დრო, ისე სწრაფად, ისე გაგიფრინდებათ წლები, რომ აი არ ვიცი, მე უკან მოიხედავთ და ძალიან დაგწყდებათ გული, რომ ძალიან ბევრი შანსი გაუშვით ხელიდან. მესამე, მეოთხე, გზა ბედნიერების მისაღწევად. აქაც ჩანს წარსულზე ჩაბღაუჭება. ეს ვიცით უკვე, ეს არკანი. კარგად ვიცით უკვე ეს არკანი რასაც ნიშნავს. ეს არის ადამიანი ნოსტალგიაში მყოფი. გამუდმებით ნოსტალგიაში მყოფი, რომ საკუთარ თავს ეუნება. რა იქნებოდა, რომ ასე ყოფილიყო? რა იქნებოდა, რომ ისე ყოფილიყო? რა იქნებოდა, რომ ამისთვის უარი არ მეთქვა? რა იქნებოდა, რომ მის შემოთავაზებაზე უარი არ მეთქვა? გესმით? ძალიან ბევრ შანსზე, რომელიც ცხოვრებამ გამოგიგზავნათ, თქვენ ზურგი შეაქციეთ, ხო? და უარი თქვით. ამას ნანობთ, ამას ფიქრობთ, მაგრამ სანამ ცოცხლები ვართ, ახლის დაწყება არასოდეს არ არის გვიან, არცეთ ასაკში. მოდით უარი თქვით აი ამ წარსულის, ასე ვთქვათ, მომშხამველ ფიქრებზე. უარი თქვით, გაუშვით წარსულში არაფრის მომცემი ფიქრები, გაუშვით წარსულში, განთავისუფლდით ამ ფიქრებისგან, იმიტომ რომ თქვენი ცხოვრება დაიმსგავსა რაღაც რუხ ფერებს და თქვენ უნდა გაივარდისფეროთ ცხოვრება თქვენ თვითონვე, იმიტომ რომ ცხოვრება არის ძალიან მშვენიერი. თუ ვთქვათ მართლაც სერი და რუხი ფერებია, ის ჩვენ თვითონ ვქმნით აი ამ ფერებს, ჩვენ თვითონ. ამიტომ ჩვენ თვითონვე უნდა გავაფერადოთ ჩვენი ცხოვრება. ეს ჩვენზეა დამოკიდებული. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, როგორც დიდმა ჩარლი ჩაპლინმა გვითხრა და დაგვიტოვა ეს სიბრძნე. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. მეხუთე. მეოთხე, ერთი წამით. ხო, ბედნიერების მისაღწევად საჭიროა წარსულიდან გამოსვლა. ეხლა მეხუთე, გზის ბოლო. რა ჩანს გზის ბოლოს? ნუ, სასწაული. გზის ბოლოს თქვენ თუ იმ შემთხვევაში თუ თქვენ გაითვალისწინებთ ამ რჩევებს, ესე იგი პირველი რჩევა, რომ გამოხვიდეთ აი ამ რაღაც ავადმყოფური მორალურობიდან
და საკუთარი თავი განთავისუფლოთ აი ამ რაღაც რეჟიმისგან, რაღაც თვითკონტროლისგან და რაღაცა ესეთი შეზღუდვებისგან, ეს ერთი და მეორე გამოყვიდეთ წარსულის მძიმე დამთრგუნველი ფიქრებისგან. წარსული გაუშვით წარსულში. თქვენ წინაშე არის მომავალი, გაახილეთ თვალები. და აგრეთვე მესამე ძალიან კარგი იქნება მედიტაციური ტექნიკა თქვენთვის. მოშვება, რელაქსი, რომ მოვიდეს იდეები, მოვიდეს ახალი აზრები, განდევნეთ თქვენგან ეს უარყოფითი დამთრგუნველი აზრები, განდევნეთ. და ეს მერამდენია, მეხუთე, გზის ბოლო. გასხივოსნება. ეს არის შემოქმედი. სამყარო თქვენს მხარეს არის, თქვენს გვერდით არის. სამყარო გეუბნებათ, გამოიყენე ის მადლი, რასაც მე გაძლევ, გამოიყენე. ნუტრგუნავ შენს თავს, შენებურად რომ ნუმართავ, ნუ ამახინჯებ იმას, რაც მე გაჩუქე. გესმით? სამყარო თავიდანვე გვაძლევს ჩვენ ყველაფრის უნარს. აი რაღაცა ვიღაცას რაღაც ის ნიჭი აქვს, ვიღაცის ვიღაცა მუსიკოსია, ვიღაცა მომღერალი, ვიღაცას კერვა შეუულია, ვიღაცას ლოგიკა შეუულია, ვიღაცას ლაპარაკი, დიპლომატია, ნუ რა ვიცი. არ არსებობს ადამიანი, რომ რაღაცის ნიჭი არ ქონდეს. ორი ხელი გვაქვს, ორი ფეხი. სმენა, თვალები, მხედველობა, გონება, ინტელექტი. რამდენ რამეს ვჩუქნის სამყარო და ვერ იყენებ ამდენ რამეს. სამყარო გეუბნებათ, მე მოგეცი ძალიან ბევრი რამე. გაჩუქე, სიცოცხლე გაჩუქე. უნარები მოგეცი, უნარები გაჩუქე. რომ შენი თავი გაიტანო, რომ შენი თავი ბედნიერი იყოს. და თქვენ ვერ იყენებთ, ხო? გამოიყენეთ. და როგორც უნდა გამოიყენოთ, ეს გითხარით უკვე. წარსულზე უარის თქმით და რაღაც შეზღუდვების მოშორებით საკუთარი თავი გაანთავისუფლეთ. და მედიტაციური ტექნიკა, როგორც თქვენი სულის მკურნალი. შეგიძლიათ ლოცვები. ლოცვებიც მედიტაციის მსგავსია, მაგრამ მედიტაცია უფრო კიდევ სხვა არის, რომ აი რელაქსი, განთავისუფლდეთ აი ამ ფიქრებისგან. და მეექვსე, რჩევა ტაროსგან. Ну, პრინციპში რჩევა რჩევაზე ისედაც გეუბნებით, მაგრამ აბა ვნახოთ ტაროსგან რჩევა. აი ნახეთ. მოდის სიბრძნე. ისევ და ისევ. შემოქმედის იბრძნე, ერთმანეთის მიყოლებით ამოვიდა თქვენთან მიმართებაში. სიბრძნე, ოსტატი, მოდის აზრები. 100%-იანი, აი თქვენ ახლა მინც მისმენთ, თქვენ არ შეიძლება რომ ეს ყველაფერი არ გაითვალისწინოთ ეს შემი რჩევები. და უბრალოდ აქ გიჩვენებთ ტარო იმ გზას, რა გზას უნდა გაიაროთ იმისათვის, რომ თქვენ მართლა მონახოთ თქვენი ადგილი ცხოვრებაში. და არ გალიოთ სიცოცხლის ეს თქვენი ხაზი წარსულზე ფიქრებში. ცოდოხართ, შეიბრალეთ საკუთარი თავი. და რაღაც აი შეზღუდვებში, მორალურობაში. ყოველი დღე არის ძვირფასი. ნუ მიეცემით სევდას, ნუ მიეცემით აპათიას, იმოქმედეთ, იმოძრავეთ. ადექით ჰორიზონტალური მდგომარეობიდან გადადით ვერტიკალურ მდგომარეობაში, იმოძრავეთ, წაიკითხეთ, დაუკარით, გამხიაროვდით, წადით თეატრში, წადით კონცერტებზე. პოსტატი. ეს არის თვითონ ოშო, ვინც აი ვინც შექმნა ეს ჩვენი ოშო ზენტარო. ოშო, ბრძენი ოშო, რომელმაც ჩადო აი თითოეულ არკანში თავისი ბრძნული აზრები, ეზოთერული აზრები. აი შემოკარგებო, თქვენ მოგივათ აი ეს აზრები, დაფიქრდებით ამ ყველაფერზე, რაზედაც ვისაუბრეთ, დაფიქრდებით, გაითვალისწინებთ ამ რჩევებს, რა თქმა უნდა თქვენ გონიერი ადამიანი ხართ და უნდა გაითვალისწინოთ, იმიტომ რომ მე ცუც თქვენ არაფერს არ გირჩევთ. მით უმეტეს ხელში მიჭირავს ასეთი ბრძნული აზრების შემცველი და ინფორმაციის შემცველი ტარო. ეს ტაროც არ არის, ეს არის შეიძლება ითქვას ყოველდღიური სიბრძნე, ყოველდღიური, რაც ყველას უნდა ქონდეს, როგორც ანბანი, აი ისე. გაითვალისწინეთ შემოკარგებო ტაროს რჩევა, გამოდით წარსულის აი ამ დამთრგუნველი ფიქრებისგან, გაინთავისუფლეთ თავი, ზედმეტი,
გადაჭარბებული მორალურობისაგან და თვით შეზღუდვებისაგან, რამდენადაც თქვენ ვერ დამარწმუნებთ, რომ არ გინდოდეთ თავისუფლება. რასაკიც არ უნდა იყოს, არასოდეს არ არის გვიანი. განთავისუფდით. ეს არის თქვენი სიმბოლო. დასკვნით და შეინახეთ. თქვენ გინდათ თავისუფლება, თქვენ გინდათ სიყვარული, დადგმით. დადგმით ცხოვრებით. და შეინარჩუნეთ სამყაროს ოქროს შუალედი, გადაჭარბებულად არაფერი. ზომიერად კი ყველაფერი. ეს არის თქვენი არკანი. და ამას ქვია სიმამაცე. გამოიჩინეთ სიმამაცე. უარი თქვით იმ შეზღუდვებზე, იმ თვით კონტროლზე. შეიბრალით საკუთარი თავი და დადგმით სამყაროს მიერი აი ამ ბოძებული საჩუქრით, რომელსაც ქვია სიცოცხლე. დადგმით სიცოცხლით. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, შემოკარგებო და ვისაუბრეთ ჩვენ ასეთ თემაზე. ბედინიერება იგვიანებს, იქნებ რაღაცას არასწორად აკეთებთ. რა თქმა უნდა, არასწორად აკეთებთ. და ჩვენ განვიხილეთ, რასაც აკეთებთ თქვენ არასწორად. მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, ჯანმრთელობა და გაითვალისწინეთ ეს რჩევები. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ ამი მესიჯით და ვთქვა დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე. თქვენ დაასახელებთ თემას, დავიწყებთ ტაროს გაშლას და მერე და მერე ჩაეკითხებით. მე ვიქნები თქვენსა და ტაროს შორის შუამავალი. ასე ხდება პერსონალურად ტაროს გაშლა. ჩემთან ყოველ შემთხვევაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ასეთი გაშლები, ინფორმატიული გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ან პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა. მომავალ შეხვედრაზე.